Tbilisi's meria Vagzlis mimdebare territoriis gare movaqrebtan dakavshirebit ganzkhadebas avrtselebs Vagzlis mimdebare territoriaze sapatrulo politsiasa da gare movaqrebs shoris dapirispireba moxta. Ris shemdegats sainformatsio sashualebobit mtsdari informatsia gavrtselda titkos Tbilisi's sapatrulo politsia gare movaqrebobis agzalos Tbilisi's meriis davalebit akhortsielebda. Aghnishnuli informatsia sinamdules ar shesabameba administratsiul samartlodargovata kodeksis 219 da 239 mukhlebis shesabamisat gare movaqrebis amgzalavi normis gamoqenebis upleba mosileba sakartvelos shinagan sakmeta saministros ორგანოებს აქვთ მინიჭებული. თბილისის მერი აგმობს საპატრულო პოლიციის მიერ დღეს განხორციელებულ ქმედებას და მოუწოდებს შინაგან საქმეთა სამინისტროს თავის შეიკავოს მსგავსი ვანდალური ღონისძიებებისგან. ნათქვამია მერიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ხადეს პატრულის თანამშრომლობა ვითომა მერიის განკარგულებით თურძანებით მოქმედებდნენ, რაც აბსურდული არის, ეს არის ხოელი ხა იმ აზრისგანაც ცოტა შორს ვართ რომ კონკრეტულად ამ პატრულის თანამშრომელმა მოიფიქრა ეს ყველაფერი ალბათ რაც დაავალეს შესაბამისად ის გაიმეორა და ალბათ და იმედი ვიქონიებთ იმას რომ ერთხელ და საბოლოოდ შეწყდება შემდეგა საქმეთა სამინისტროს მხრიდან მერის მიმართულებით ისრების გადმოშენება როდესაც თემა ეხება რაღაც კონკრეტულ და პრობლემატურ საკითხს.